Автосакзао შემთხვევა მოხდა ცოტახნის წინ გორში. Ცაბაძის ქუჩაზე მესამე სკოლის მიმდებარედ ქვეითად მოსიარულე ქალს მანქანა დაეჯახა. Დაზარალებული სასწრაფო დახმარების ბრიგადამ გორმეთში გადაიყვანა. Ექიმების ინფორმაციით მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. Მომხდარზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის პირველი ნაწილით დაიწყო. Ара шорс ვიღავი მე და ვიცი რომ ქალბატონს დაარტყა მანქანა. Ну, цивилкивили ки исмода, მაგრამ ახლო არ მივედი, ძალიან ბევრი ხალხი იყო და წაიყვანეს სასწრაფოდ გამოუძახეს და